ვაიმე ლელა, ისეთ უნდა მოგიყო, ეხლა შეიძლება გაგიჯდე და გააფრინო რა. გოგო მომისმინე. ამას წინებზე რო დაიწერა ინფორმაცია შენ თუ გახსოვს, ღარიბაშვილი მოხვდა კლინიკაშიო. გეხსოვება შენ? მაგაზე ხან ის ვერსია დაწერეს, რაღაცა მკლავი დაიზიანა ვარჯიშის დროსო, ხან მხარი გაკრა ფეხბურთს თამაშობ, 1000 სისულელე რა, ნუ ეხა ეს რაც ხალხს მოუგდეს. ჩემი ნათესავი, ნუ ოჯახის ახლობელი დავარქვათ, მუშაობს მაგ კლინიკაში ეს ქალი. და ჩამიგდო ფურცელი. აი ეს აი დასკვნა სადაც წერია ხოლმე, ხა იქ მე მაგათი ტერმინები არ ვიცი. ფორმა 100-ია თუ რა ვი რაც რო გაწერენ პაციენტს ხო წერენ რაღაცა დასკვნას. და მაშინ ამ ფურცელზე წერია, რომ თურმე ეს მხარი, მართლა მხარი ტკიოდა ხა ადამიანს, ტყუილი არ ყოფილა და თურმე გოგო რა ვარჯიში და რა ფეხბურთი. ასეთი ჩანთა როა, ხო იცი გადასაკიდი ჩანთები, აი სპორტული დიდი ის ხო, აი ასეთი გადასაკიდი ჩანთა ქონდა გოგო და თურმე სავსე ქონდა გათეთრებული ფულით. აი ეს 600 თუ 700 მილიონი გაათეთრა ეხლა მაგან და ამ სიმძიმე იქნებოდა თურმე აი დაუქაჩია თურმე აქ აი საშინელ მდგომარეობაში ქონდა მხარი ვერ ამოძრავებდაო ექიმმა თქვა. თვითონ ამ დოკუმენტზე ეხლა ეს დოკუმენტი იმე ჩამიგდებს თუ არა ფოტოს ველაპარაკებოდი და იქნება იმას ავქნა. უთხრა არ თქვა არსად ეხლა შენი ჭირიმე რა რომ რაღაცა ის არ მოხდეს. ხო. რა ვიცი გოგო არ მოსულა სკოლაშია.